მოგესალმებით ძვირფასო მე12 კლასელებო, ძალიან მიხარიათ რომ კლავს შევხვდით ჩვენს ტელესკოლაში და დიდი იმედი მაქვს რომ ხნეთ და ომახიანეთ თქვენს უფროსებთან ერთად იბრძვით ჩვენი საზოგადოების კეთილდღეობისათვის. რით? შინ დარჩენით. ჩვენ კი ტელესკოლიდან გასწავლით დღეს გალაქტიონ ტაბიძეს მარტოობის ორდენის კავალერი. ეს იქნება ჩვენი თემა და განვიხილავთ სამ ლექს: მე და ღამე, ლურჯა ცხენები და მთაწმინდის მთვარე. მაშა სადამე. 1914 წელს გამოცემულ გალაქტიონ ტაბიძის ლექსების მეორე კრებულში დაიბეჭდა მე და ღამე. ტიციან ტაბიძე შემდეგი წერილით გამოეხმაურა აი ამ კრებულის გამოცემას და კონკრეტულად აი ამ ლექსს. ნებამიბოძე წაგიკითხოთ. ამ წერილში მან გალაქტიონ ტაბიძეს მარტოობის ორდენის კავალერი უწოდა. ტიციან ტაბიძემ გამოიმეორა ცნობი ფრანგი სიმბოლისტის სტეფან მალარმეს სიტყვები, რომელიც მან ფრანგ პარნასის პოეტზე ვილია დე ლილ არდანზე თქვა. ჩვენთან არავინ მოსულ ასეთი უცნაური ჟესტით, გაქანებული ილუზიის ქარით, უხილავი ნაბიჯით, როგორც ეს უჩვეულო და უტეხი ჭაბუკი, რომელიც ამბობდა: აი მეო. ჭაბუკობისას არავისთვის გაუმჟღავნებია ის ბედისწერა, სადაც ანათებს აზრის ბრწყინვალება, რომელიც სამუდამოდ აღბეჭდილია მის მკერდზე მარტოობის ორდენის კავალერის ბრილიანტით. ტიციან ტაბიძე საქართველოში მარტოობის ორდენის პირველ კავალერებად მოიხსენიებდა ნიკოლოზ ბარათაშვილს და მამია გურიელს, ხოლო გალაქტიონ ტაბიძეს კი ამ ორდენის ყველაზე გამორჩეულ რაინდად მიიჩნევდა. სანამ უშუალოდ ლექსს წარმოგიდგენთ, ნებამიბოძეთ შეგახსენოთ ნიკოლოზ ბარათაშვილისა და მამია გურიელის ვინაობა. ნიკოლოზ ბარათაშვილი დიდი ქართველი პოეტი, რომანტიკოსი, მას თავად გალაქტიონ ტაბიძე აკუთვნებდა ადგილს დიდ ქართველ წერელთა პანთეონს შორის, შოთა რუსთაველის, ილიას აკაკის და ვაჟას გვერდით. და მიიჩნევდა, რა თქმა უნდა, თავისთვის მისაბაც შთაგონების წყაროდ. ბარათაშვილისაგან განსხვავებით, მამია გურიელის ვინაობა ნაკლებად არის ცნობილი ფართო საზოგადოებისათვის. იგი დაიბადა 1826 წელს სოფელ ლესაში და მისი შემოქმედების მწვერვლად ითვლება ლექსი „ადამიანი“, რაც სავარაუდოდ გახდა კიდევაც ტიციან ტაბიძესათვის სწორედ გალაქტიონთან შედარების საფუძველი. რამდენიმე სტროფს წაგიკითხავთ აი ამ ლექსიდან, მამია გურიელის „ადამიანიდან“. ეგებ კეთილო, ბეც არ უყვარდი, მოგიკლა გული, ყოსევდიანი, ნუ დაეცემი, დასდეკ, გამაგრდი, გახსოვდეს, რომ ხარ ადამიანი. დაიცვალოს გარემოება, თუნდ ხალხის ხმამაც მოქცეს ზიანი, თვითნუ იცვლები, მოვა დროება, გიცნობენ, რომ ხარ ადამიანი. ცხოვრების მიზნად სიმართლე ჰქონდეს და სიყვარული მოძმეთა ვალად, სამშობლო შენი მარად გახსოვდეს, თუ კი ქსურს გახდე ადამიანად. მაშ რა გახდა ტიციანის აზრით გალაქტიონის მეორე კრებულის ლაიტმოტივი? ამ კრებულის გამოცემამ განაპირობა გალაქტიონის დაბადება როგორც ვარსკვლავად. ამის შემდეგ მას ნიჭიერ პოეტად აღარავინ მოიხსენიებდა. ამის შემდეგ გალაქტიონი ან სრულდათ, ან აღმერთებდნენ. ამიერიდან იგი იქცა საქართველოს უგვირგვინო მეფედ. და სწორედ ამ კრებულის ლექსი ერთ-ერთი შედევრია „მე და ღამე“. მოდით მოვისმინოთ ეს ლექსი. „მე და ღამე“. ეხლა როცა ამ სტრიქონს წერ, შუა ღამე იწვის დნება. სიო სარკმლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება. თვარით ნაფენს არემარე ვერ იცილებს, ვერცხლის საბანს სიო არხევს და ატოკებს ჩემს სარკმლის წინ იასამას. ცა მტრედისფერ ლურჯ სვეტებით ისე არის დასერილი, ისე არის სავსე გრძნობით, ვით რითმებით ეს წერილი. საიდუმლო შუქით არე ისე არის შესუდრული, ისე სავსე უხგრძნობებით ვით ამ ღამეს ჩემი გული. დიდი ხნიდან საიდუმლოს მე ღრმად გულში დავატარებ, არ ვუმჟღავნებ ქვეყნად, არ ვის ნიავსაც კი არ ვაკარებ. რაიციან მეგობრებმა თუ რა ნაღველს იდევს გული, ან რა არის მის სიღრმეში საუკუნო შენახული. ვერ მომპარავს ბნელ გულის ფიქრს წუთი წუთზე უამესი, საიდუმლოს ვერ მომტაცებს ქალის ხვევნა და ალერსი. ვერც ძილის დროს ნაზი ოხრა და ვერც თასი ღვინით სავსე, ვერც ამართმევს მას რაც გულის ბნელ სიღრმეში მოვათავსე. მხოლოდ ღამემ
უძილობის დროს სარკმელში მოკამკამე იცის, ჩემი საიდუმლო ყველა იცის თეთრ მაღამემ. იცის, როგორ დავრჩიობლად, როგორ ვევნე და ვეწამე. ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე, მე და ღამე, მე და ღამე. Майц, რა საიდუმლოზე შეიძლება საუბრობდეს ა გალაქტიონ ტაბიძე? Რა არის ის, რასაც იგი ბნელ გულის კუნჭულში ინახავს და რის დათმობასაც არავითარ შემთხვევაში არ შეეპუება? Სულიერ მარტოობაზე საუბრობს ა გალაქტიონ ტაბიძე. Ამ თემაზე შექმნილ შედევრთაგან კიდევ ერთი ლურჯაცხენების რამდენიმე სტროფი მოვისმინოთ. Როგორც ნისლის ნამქერი ჩამავალ მზით ნაფერი ელვარებდა ნაპირის სამუდამო მხარეში. არ ჩანდა შენაპირი ვერ ნახე ვერაფერი ცივდა მიუსაფარი მდუმარების გარეშე. მდუმარების გარეშე და სიცივის თალეში სამუდამო მხარეში მხოლოდ სიმწუხარეა. ცეცხლი არ კრთის თვალებში წევხარ ცივ სამარეში წევხარ ცივ სამარეში და არც უსუხარია. შეშლილი სახეების ჩონჩხიანი ტყეებით უსულდგმოლო დღეები რბიან მიიჩქარიან. სიზმარიან ჩვენებით ჩემი ლურჯა ცხენებით ჩემთან მოესვენებით ყველანი აქ არიან. იჩქარიან წამები მე კი არ მენანება ცრემლით არ ინამება სამუდამო ბალიში. გაქრავნება წამება როგორც ღამის ზმანება ვით სულის ხმოვანება ლოცვის სიმხურვალეში. ვით ცეცხლის ხეტიალი როგორც ბედის ტრიალი ჩქარი გრგვინვა გრიალით ქრიან ლურჯა ცხენები. ყვავილნი არ არიან არც შვება სიზმარია. Ახლა კი სამარეა შენი განსასვენები. როგორი შემზარდავი ლექსია რა. გალაქტიონს თითქოს მკითხველი ცივ სამარეში ჩაყავს, მაგრამ პოეტი არ ტოვებს მას უნუგეშოდ. მარტოს ამუყავს ზევით და ანუგეშებს რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ თვით სიკვდილიც კი არაფერია, თუკი პოეზია არსებობს. ვინაიდან მოძრაობა სისწრაფე ამარცხებს მარტოობას. აი რა საიდუმლოს ინახავდა პოეტი ღრმად გულში. აი იმ ლექსში მე და ღამე. აი რის დამალვას ცდილობდა იგი ტრულად განწყობილი სამყაროსაგან. და ბოლოს ლექსში მთაწმინდის თვარე პოეტი იმარჯვებს. მან დაამარცხა მარტოობა. მას არა გარემო არ შეცვლილა, მაგრამ შეიცვალა მისი სამეგობრო. სწორედ მთაწმინდაზე ჰპოვა გალაქტიონმა მისი სულის მეგობრები. და მასში რაღა მნიშვნელობა აქვს თუ რა ხდება გარეთ. ჯერ არასდროს არ შობილა თვარე ასე წყნარი. მდუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროლვით იწვევს ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს. ასე ჩუმი, ასე ნაზი ჯერცა მე არ მახსოვს. თვარე თითქოს ზამბახია შუქთა მკრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქ სიზმარივით მოსჩანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე. ოჰ, არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლოს მუხუცის ლანს ძინავს მეფურ ძილით, აქ მწუხარე სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების კრთომა მხიარული. ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლა ციარული. დამეც მოუკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედად, ოღონდ თქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა. თუ სიზმარმა ვით შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ელქნები. თუ სიკვდილის სიახლოვე როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედის ჰანგთა ვარდებს და ჩანჩქერებს. თუ როგორ ვგრძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა სიკვდილის გზა არ არის ვარდისფერ გზის გარდა, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან ციტამამე, რომ არასდროს არ ყოფილა ასე ჩუმი ღამე, რომ აჩრდილნო მე თქვენს ახლოს სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და მგოსანი და სიმღერით უკვდები, რომ წახყვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი, ჯერ არასდროს არ შობილა მთვარე ასე წყნარი. მთავარია გალაქტიონმა იპოვოს გზა თუ როგორ თქვას ის რაც სულში აქვს ჩაბუდებული. მას შესადემე პოეზიის მიზანი ყოფილა სათქმელის პოეტური ფორმით თქმა. ეს ორი რამ შინაარსი და ფორმა ქმნის ერთად პოეზიას. ამის შესახებ საუბრობდნენ სიმბოლისტები. მე მინდა რომ შემდეგ გადაცემაზე დაგპატიჟოთ ძვირფასო მე-12 კლასელებო და აუცილებლად გავერკვევთ სიმბოლიზმის არსსა და რაობაში. მაგრამ ახლა დაუბრუნდეთ კვლავ გალაქტიონს. მთავარია გალაქტიონმა იპოვა ეს გზა მოხუცის ლანდთან, სხვა ვერსიაში იგი აკაკი წერტელს ახსენებს და ნიკოლოზ ბარათაშვილთან ერთად. მას შესადემე იგი არის ალალმართალი თავის მკითხველთან. იგი თავდაუზოგავად
შრომობს, თავს არ ზოგავს, რომ ადგილი დაიმკვიდროს იქ, სადაც ეს უკვდავი პოეტები განისვენებენ, იქ, სადაც ქართული პოეზიის პარნასი არის, მთაწმინდაზე. Და მოგვიანებით იგი ღირსეულად დაიმკვიდრებს სწორედ ადგილს აი ამ მთაწმინდის პანთეონში. Მას შესაძლებელი პოეტმა დაძლია ადამიანისათვის დამახასიათებელი ბუნებრივი შიში სიკვდილისა. ეს თემა ქართულ ლიტერატურაში ძალიან ფართოდ არის განხილული. ამას ეძღვნება ყველა ნაწარმოები, თქვენ რაც სკოლაში გისწავლიათ, მოყოლებული აგიოგრაფიიდან, გაგრძელებული ვეფხისტყაოსნით და მეოცე საუკუნის ლიტერატურას, პოეზიას და კონკრეტულად გალაქტიონ ტაბიძე არის ღირსეული მემკვიდრე სწორედ აი ამ დიდებული ტრადიციისა და გალაქტიონმა იპოვნა სული სიმშვიდე სწორედ მთაწმინდაზე. Იქ, სადაც უკვდავი პოეტები განისვენებენ. Და ნუ თუ მათი სიკვდილი დასრულდა, მათი ხვედრი, ნუ თუ ბარათაშვილის მერანი, გალაქტიონის ლურჯაცხენებთან ერთად ის სიმბოლოები არ არის, რომელიც ქართულ მკითხველს ათავისუფლებს სიკვდილის შიშისაგან თუ მივიწყების სამარისაგან. ძვირფასო ბავშვებო, გიფიქრიათ აი ამ საკითხზე, როდესმე ქონიათ თქვენ გაუცნობიერებელის წინაშე შიში, როდესმე გიგრძვნიათ, რომ არის რაღაცა უფრო მაღალი, რომლის წინაშეც ადამიანი უძლურია, ხოლო თუ ამ შეკითხვაზე დადებით თი პასუხით მიპასუხობთ, ხომ არ ქონიათ გამოცდილება, რომ სწორედ პოეზიაში, ქართულ პოეზიაში გეპოვათ პასუხი? ჩვენი ჩვენს დიადმწერლობაში გეპოვათ ნუგეში. თუ ისურვებთ, ბავშვებო, კარგი იქნება თუ ამ საკითხთან დაკავშირებით დაწერთ თხზულებებს. ჩვენი წინაგადაცემა ეხებოდა ხუთ არგუმენტირებულ ესეს. მომავალ გადაცემაში შემოგთავაზებთ აგრეთვე სამი ნაწარმოების შემაჯამებელი ესეს სტრუქტურას და ამ გამოცდილებით თუ კი თქვენს მასწავლებლებს გაუზიარებთ თქვენს ნაშრომს, ფიქრობ, რომ კარგი გამოცდილება იქნება. ერთის მხრივ კიდევ ერთხელ გადაიკითხავთ გალაქტიონ ტაბიძის ამ შედევრებს და კიდევ ერთხელ ისიამოვნებთ. შესაძლოა ჩემი არ შემოთავაზებული ინტერპრეტაციაც მოგეწონოთ და დაგეხმაროთ ამაში და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, გექნებათ წერის გამოცდილებაც, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ამჯერად კი მინდა დაგემშვიდობოთ, კვლავაც დაგპატიჟოთ ჩვენს ტელესკოლაში და დიდი მადლობა მოგახსენოთ ყურადღებით, რომ გვისმენთ. კარგად ბრძანდებოდეთ.